მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ჯანმრთელობის ფორმულას, ჩვენ ბრუნდებით საინტერესო და სახალისო სამედიცინო თემებით. დღეს გადაცემაში ნახავთ. ცხელი ზაფხულის მუდმივი კოშმარი, მზისგან დამწრობა. ჩვენი ჩრდილი მოკლდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე ჩრდილში უნდა გადავიდეთ. გაქვთ თუ არა სინესთეზია? ეს არის ნევროლოგიური ფენომენი, რომელზეც სავარაუდოდ არაფერი ხსნენიათ. ენი ცხოვრება ვოცნებობდი, ეს გამეკეთებინა. ახალი რუბრიკა ლევანი და ბავშვები. ბავშვმა თვითონ ძალიან კარგად იცის, მისთვის შეიძლება თუ არა დაждდომა. თუ არ შეიძლება, ის უბრალოდ ვერ დაждდება და მეტი არაფერი. მეტყვის სახალისო კითხვები. სტუმრად ვანიკო თარხნიშვილი. მადლობა, რომ მომიწვიეთ. როგორ უნდა დავეხმაროთ ადამიანს? ცივი კომპრესი. უკვე დაიწყო ცხელი ამინდები და ტრადიციულად ზაფხულის დადგომასთან ერთად შეუძლებელია თავი ავარიდოთ დამწრობის თემაზე საუბარს. ჩვენ ყოველწლიურად მუდმივად ვაფრთხილებთ ხოლმე ჩვენს მაყურებელს, რომ ზაფხულის დადგომასთან ერთად დაიცვან ის რეკომენდაციები, რომელიც დაეხმარებათ მათ კანის დამწრობისგან თავის არიდებაში. იმედია, წელს მაინც მოგვისმენთ და სტატისტიკა ცოტა შემცირდება. ტრადიციულად დამწრობის თემაზე სასაუბროდ ჩვენ სტუდიაში დავპატიჟეთ დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელი გუგა ქაშიბაძე. მოგესალმებით, ბატონო გუგა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მობრძანდი გუგა, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. გუგას არასდროს ეზარება ხოლმე ჩვენთან სტუმრად მოსვლა. დადგა ზაფხული და ხუმრობენ ხოლმე რომ აი მოვიდა ახლა შენი სეზონი და შენი დრო მოვიდა. მე მგონი შენი დრო წლის ყველა სეზონზეა და დამწრობის რისკი მეტნაკლებად სულ არსებობს. გუგა, მე ვიცი რომ ამ სეზონზე უკვე ბევრი პაციენტი ყავს სამწუხაროდ ზიანი დღეები დადგა და გასაგებია რომ ბევრი კანის დამწრობა იქნება, მაგრამ ზოგადად ტენდენცია როგორია წლების მიხედვით, თქვა წინა წლებთან შედარებით, იკლო შედარებით კანის დამწრობა. სამწუხაროდ ჩარშან უფრო მეტი ყავდა ვიდრე ჩარშან წლიდან წლამდე. პირიქით გაუარესდა. მატულობს ესეთი შემთხვევები, იმიტომ რომ მე მაინც ვაბრალებ იმას, რომ რუჯი წლიდან წლამდე უფრო და უფრო მოდაში შემოდის. რუჯზე საკმაოდ სერიოზული ენერგია იხარჯება, იმიტომ რომ ადვილი არ არის რამოდენიმე საათი გაუნზრდათ მზის გულზე ყოფნა და ყოველ შემთხვევაში იმის მცდელობა რომ ერთ დღეში ხა თანაბარ ლამაზ რუჯს ვერ მივიღებთ, ალბათ ამაზე ყველანი ვეთანხმებით ერთმანეთს, იმიტომ რომ ბუნებას ვერ აჯობებ. საბოლოოდ მთავრდება ხოლმე სხვადასხვა თავგადასავლებით, რომელიც ხშირად დამწრობის ცენტრში მთავრდება. პლაჟი ბუნებრივად თავისი დადებითი თვისებები, რაც მზეს გააჩნია, რაც პლაჟს გააჩნია და რაც ზღვის ჰაერს გააჩნია, ის მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ. დავიმეგობროთ და არა პირიქით მას არ უნდა ვეომოთ და თქვა თქვენი ჯანმრთელობის რაღაც გარკვეული ნაწილი მას არ უნდა შევწიროთ, ეს არის და ეს. მოდი ავხსნათ ზოგადად რა არის რუჯი, ის როგორ წარმოიქმნება ჩვენს ორგანიზმში და მე ვფიქრობ, რომ ასე უფრო სწორად და კარგად მივიტანთ ინფორმაციას ჩვენს მაყურებლებთან და დარწმუნებული ვარ, რომ უფრო კარგად გაიგებენ რა საფრთხეები არსებობს მზის პირდაპირ სხივების მოქმედების დროს. ადამიანის კანზე ულტრაისფერის სხივები ჩრდილშიც კი ხვდება. თუმცა ულტრაისფერი გამოსხივების განსაკუთრებით დიდი დოზა მოდის მაშინ, როდესაც ჩვენ მზეზე ვართ, მაგალითად პლაჟზე. კანის აგებულება დაახლოებით ყველამ უკვე ვიცით, მას შრეობრივი აგებულება აქვს და კანის შეფერილობას განსაზღვრავს მასში არსებული პიგმენტი. ჩვენ კანში არსებობს სპეციალური ესეთი უჯრედები, აი პატარა ყავისფერ უჯრედებს ხედავთ ახლა ჩვენ აქ. ეს პატარა უჯრედები არის ეგრეთ წოდებული მელანოციტები. ანუ ეს არის ის უჯრედები, რომლებიც წარმოქმნიან პიგმენტ მელანინს, რომელსაც აქვს სწორედ აი ეს მუქი შეფერილობა და როდესაც წარმოქმნილი პიგმენტის დიდი რაოდენობა მიგრირებს კანის ზედაპირისკენ, კანის შეფერილობა ხდება უფრო მუქი, ანუ გარუჯული. სწორედ ასე მოქმედებენ მელანოციტები. როდესაც ძალიან ხშირად ხდება მზის ულტრაისფერის სხივების მოქმედება კანზე, ულტრაისფერის სხივები ერთჯერადად აზიანებენ, რა თქმა უნდა, კანს, შეიძლება კონდეს დამწრობა, ჰიპერემია, ანუ სიმხურვალი, შეიძლება გაშտეს ბუშტები, ზოგადი სისუსტე კონდეს ორგანიზმის ცხელების რეაქცია, გულისრევა და ღებინება და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც ხდება ულტრაისფერის სხივების გამუდმებული მოქმედება ჩვენს კანზე, ამ შემთხვევაში შეიძლება ულტრაისფერმა სხივებმა დააზიანონ არა მხოლოდ კანის სტრუქტურა, არამედ მის უჯრედებში არსებული დნმ-ი, რამაც გამოიწვიოს ონკოლოგიური დაავადება. აი სწორედ მელანოციტების დაზიანებამ შეიძლება გამოიწვიოს ისეთი საშიში ონკოლოგიური დაავადება, რასაც ქვია მელანომა. მელანომა ერთ-ერთი ყველაზე ავთვისებიანი სიმსივნური დაავადებაა და ამ დიაგნოზით ძალიან ბევრი ადამიანი კვდება ყოველწლიურად მთელ მსოფლიოში. გაზაფხულის მერე არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველი მეორე ვიზიტი მზეზე, თქვათ როგორ რუჯს მივიღებთ, თავარია რომ თანაბარი რუჯი მივიღოთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულმა ჩვენთაგანმა იცოდეს როგორი ტიპის კანი გვაქვს. სულ გვაქვს 4 ტიპის კანი. პირველი ძალიან თეთრები ალბათ თქვენს შემჩნეული ყოლებათ, ეს არის კანი, რომელიც არასოდეს არ ირუჯება, პირდაპირ იწვება.
მეორე ტიპი არის ეს შედარებით ოდნავ მუქები, როდესაც უმრავლეს შემთხვევაში იწვება და ძალიან იშვიათად ირუჯება. მესამე ტიპი არის, რომელიც უმეტეს შემთხვევაში ირუჯება და ძალიან იშვიათად იწვება და მეოთხე ტიპი, რომელიც არასოდეს არ იწვება და პირდაპირ ირუჯება. დერმატოლოგი შეისწავლის ჩვენგანს და გაგვცემს რეკომენდაცია, არის თუ არა მიზანით შეწონილი ჩვენი ორგანიზმისთვის და ჩვენი კანისთვის მზის სხივების აბაზანები. იმიტომ რომ არსებობს რიგი დაავადებები, რომელსაც თქვა პირდაპირ წინააღმდეგ ჩვენობაა მზეზე ძალიან დიდი დროის გატარება და დაყონება არამატო თქვა მზისგან დამწრობის გამო, არამედ თქვა მაღალი ტემპერატურის, გამოფიტვის, გადახურების გამო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ძალიან ხშირად კომბინაციაში განსაკუთრებით უნდა მოვარიდოთ პატარა ბავშვები და მოხუცები. ამ მილიმეტრული წესების დაცვა არის ძალიან ადვილი. თვითონ მზის დამწრობის კურნალობა არის ძალიან რთული. კოლეგებო, მოდი გადმოინაცვლოთ თქვენს სტუდიის აქეთ ამ ხარეს და მივცეთ რეკომენდაციები ჩვენს მაყურებლებს, ვასწავლოთ რა შეცდომები არ უნდა დაუშვან გაროჯვის დროს და როგორ უნდა მოიქცნენ სწორად. მოდი ჯერ პირველ რიგში ვთქვათ რა შეცდომები არ უნდა დაუშვათ. დარწმუნებული ვარ, რომ გეცნობა აქ წარმოდგენილი პროდუქტები და სხვადასხვა შეცდომების მაგიდა ეს. შეცდომების მაგიდა. ამაზე მე მგონი თუ აღარ ვილაპარაკებთ, მეც უკეთესი ძალიან იქნება. წელს საიუბილეო წელი გვაქვს 10 წელი სრულდება პირველი შემთხვევიდან. ბევრ ტრადიციას ამდენი ხანი არ გაუძლია. აი რაღაც ტრადიციები 1-2 წელი, 3-4 წელი, მაგრამ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წელს არც ერთ პაციენტი აღარ გვეყოლება. წელს ჯერ არ ყოლიათ. არ ყოლია და ფსოვნებიც არის დადებული, ყოველ შემთხვევაში მთელი თანამშრომლები ვართ, გულშემატკივროთ, რომ ეს წელი ჩაგვივარდება. მაყურებელი მიხვდებოდა, რომ ლეგვის ფოთლების ნახარშზე ვსაუბრობთ. ლეგვის ფოთლების ნახარშის გარდა კიდევ უამრავ პროდუქტს იყენებენ ხოლმე, მაგალითად ლუდს ისვამენ ხოლმე და გონიათ, რომ რატომღაც უკეთ გაირუჯებიან ხოლმე. ლუდი, იოდი, სხვადასხვა ზეთები, ფანტაზია ძალიან მდიდარია ხოლმე ასე დროს და მე ვიცი, რომ შენ ისეთი შემთხვევებიც გქონია, როცა ავტომობილის ზეთი გამოიყენეს რუჯის მისაღებად. ხო, ვიღაცას ზეთი და თქვა ავტომობილის ზეთი წაუსვია და ნუ რა გითხრათ, მთელი ფორმულები არის და მიმტკიცებდა, რომ ეს ფორმულები რაღაც ძალიან საინტერესო ფერს. იოდის ხსნარი არის ხოლმე სამწუხაროდ პოპულარული, წყალში გახსნიან ხოლმე ან სხვადასხვა კრემებში, ზეთებში და ამას ისვამენ ხოლმე. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სერიოზული შეცდომა, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ასე დროს დამწრობის მიღების ალბათობა იზრდება, რა თქმა უნდა, ამას ულტრაისფერის სხივებით მიყენებულ დამწრობას პლუს ემატება კიდევ ქიმიური დამწრობა, რაც მკურნალობას კიდევ უფრო მეტად ართულებს. ართულებს და ძალიან დიდი სტრესის ქვეშ ვაყენებთ ჩვენ ორგანიზმს. კოლეგებო, მოდი აქეთ გადმოვინაცვლოთ ცოტა. როგორ არ უნდა მოვიქცეთ, გავიგეთ. ხო, არ არის ის მაგიდა, სადაც დიდხანს უნდა გავჩერდეთ, აქ არის წარმოდგენილი შესაბამისი პროდუქცია, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენს უსაფრთხო ზაფხულს და მოგცემს რეალურად დასვენების საშუალებას და არა ისე როგორც ჩვენს არაერთი ფაქტი გვინახავს, გუგაგვიყვებო და 2 დღე გვაქვს და ამ 2 დღეში უნდა გავირუჯოთ, ზღვაზე უნდა ვიყოთ, დავლიოთ, მეგობრები უნდა ვნახოთ, ყველაფერი უნდა მოვასწროთ. სიამთლეში ეს არ არის სწორი. გუგა, სეტაფილის პროდუქცია გვაქვს აქ წარმოდგენილი და თუ შეიძლება აგვიხსენით, როგორ უნდა გამოვიყენოთ აი ეს კრემები და დამცავი საშუალებები სწორად. დამცავი საშუალება არის აუცილებელი, როცა ვაპირებთ სადმე წასვლას მithumetes ზაფხულში ეს პლაჟზე. როგორც საცურაო კოსტუმი არ უნდა დაგავიწყდეს, ასევე თქვა დამცავი კრემიც არ უნდა დაგავიწყდეს. ეს უნდა იყოს უსაფრთხო, ეს უნდა იყოს ალერგიული, ისეთ საშუალება ჯობია გამოვიყენოთ, რომელიც თქვა სახეზეც მოვიხმართ, სხეულზეც მოვიხმართ, ასევე თქვა უნდა იყოს რეკომენდებული ბავშვებისათვის და არ უნდა დაგავიწყოს, რომ დილას წასმული თქვა კრემი აუცილებლად თელი დღის განმავლობაში არ გაყვება, ჯობია იყოს წყალგამძლე, მაგრამ არ უნდა დაგავიწყოს, რომ თქვა გავიმშრავლეთ, ის მისი განმავლობით წასვლა არის კიდე აუცილებელი. დაახლოებით 2 საათის მერე თქვა ისე უნდა შევიძლოთ. ეს რეალურად ძალიან მუშაობს. მე არ მინახია დამწრობა ისეთ პიროვნებაზე, ვისაც თანაბრად ქონდა წასმული ნორმალური კომპანიის მიერ დამზადებული კრემი. მთავარია ადგილი არ გამოგჩნდეს, სადაც ამ კრემს არ წავისვათ, იმიტომ რომ მახსოვს მე ჩემი ბიძაშვილის ბავშვი გუდაურში ყავდა მამას წაყვანილი და თმის ძირებში მიიღო. მთელ სახეზე განაწილებული ქონდა დამცავი კრემი და თმის ძირებში სადაც ეს კრემი არ მოხვდა, მარტო იმ ადგილებში ქონდა დამწვარი. სანამ მივხვდი, რომ რატომ ამ გამოიწვია ესეთ უცნაურ ადგილას დამწრობა, მე მამამ ამიხსნა, რომ მთელ სახეზე იყო განაწილებული და თვალის ირგვლივ ორბიტაზე დარჩენილი ადგილები იყო, სადაც მიიღო დამწრობა და ასევე თქვა შუბლის ზევით სუსტად. ეს ძალიან ნათლად მიუთითებს იმაზე, რომ ეს კრემები რეალურად კარგად მუშაობს.
დიახ. არ უნდა დაგვაუწყდეს მზისგან დამცავი სათვალეები, იმიტომ რომ როგორც ჩვენ კანს ასევე თქვა ჩვენ თვალებსაც მაქსიმალური დაცვა ჭირდება. უბრალოდ ჯობია გამოვიყენოთ ნორმალური სათვალე და არა თქვა ისეთი მასალისგან დამზადებული, რომელიც შეიძლება პირიქით ზიანს კი მიაყენოს ჩვენ თვალებს. და არ უნდა დაგვაუწყდეს თეთრი ფერის ქუდი პირიქით მზის სხივებს ირეკლავს. ტანსაცმელიც ჯობია რომ ღია ფერის ღია ფერი იყოს, არ იყოს შემოჭერილი, ბუნებრივია ირეკლავს მზის სხივებს და ძალიან მაქსიმალურად იცავს ჩვენ ორგანიზმს გადახურებისაგან, ეგრეთ წოდებული მზის დაკვისაგან. მზის აბაზანები როდის არის ყველაზე უსაფრთხო? რა დროს უნდა გავიდეთ მზეზე? ეს არის დაახლოებით 11 საათამდე და 4-5 საათის მერე. მესმის რომ ეს ისეთი დრო არის, მოუხერხებელი დრო არის, მაქსიმალურად უნდა მზის გულზე ყოფნა, მაგრამ ესეთ შემთხვევაში ან უნდა გქონდეს თანაბარი ისეთი რუჯი და არ მივიღოთ დამწრობა და რა თქმა უნდა მზისგან დამცავი კრემი, რათა თქვა უსაფრთხო იყოს ის პერიოდი, როცა თქვა მზე პიკში იქნება. ძალიან მარტივი წესია, როცა ჩვენი ჩრდილი არის ძალიან გრძელი, მაშინ მზე არის უსაფრთხო, როცა ჩვენი ჩრდილი მოკლდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე ჩრდილში უნდა გადავიდეთ. არ უნდა დაგვაუწყდეს ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტი, ეს არის წყალი, როდესაც მზის გულზე ვართ თითქოს, რა თქმა უნდა, ასე დროს ჩვენი ორგანიზმიდან ბევრი სითხე იკარგება აორთკლების სახით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წყალი დავლიოთ. მოდით აქეთ გადმოვინაცვლოთ კოლეგებო და ჩავატაროთ ერთი საინტერესო ექსპერიმენტი და გავიგოთ როგორ მოქმედებს მზისგან დამცავის საშუალება ულტრაიისფერი სხივებისგან დასაცავად. ლევან მომაწოდეთ შეიძლება სეტაფილის დამცავი საშუალება. ეს არის მზისგან დამცავი 50-ზე მეტი SPF-ით და რაში მდგომარეობს ექსპერიმენტის აზრი. ჩვენ გვაქვს პურის ორი ნაჭერი, ერთზე წაუსვავთ დამცავ საშუალებას და ერთზე არ წაუსვავთ არაფერს. და შენი ასისტენტი ვიქნები თუ შეიძლება. ხოთ. თოლა კიდე დავასხე. მადიანად გამოიყურება. ბავშვობა გაგახსენდება კარაქიანი პურის ამ ბავში. აუ გიჟდები კარაქიანი. იქნებ სანსკრინის კაია და რა ვიცი, ვინ გასინჯა რა. გასინჯა. სამი ქირურგის გაკეთებული ბუტერბროდი როგორია? მოდი ერთ მხარეს მოვათავსოთ SPF-იანი პური, ერთ მხარეს მოვათავსოთ ეს არა SPF-იანი პური და წავითა. ეხლა მახსენდება შაშანდელი გალბატონი, რომელიც საკმაოდ სერიოზული დამწრობა ჰქონდა მზეზე, გარუჯვის მიღების მიზნით. რეანიმაციაშიც კი მოხდა რაღაც გარკვეული პერიოდი, მერე ქირურგიაში, შემდეგ რეაბილიტაციაში და ზუსტად 3 კვირაში ჩვენ და გასაკვირად ისევ შემოვიდა ანალოგიური დამწრობით და რეანიმაციაში ნამყოფი პაციენტი. ისევ გასარუჯად წავიდა. ისევ გასარუჯად წავიდა. მოდი ვნახოთ ჩვენი ექსპერიმენტის შედეგები. მე მგონი ვხედავთ განსხვავებას ყველა. განსხვავება ძალიან დიდია დამცავით და დამცავის გარეშე რა შეიძლება დაემართოს ჩვენს კანს და აი ეს პურის ამ ნაწილზე გამოხსენდა ახლა რასაც გუგა გვიყვებოდა, სადაც ვერ მოხვდა დამცავი, როგორ გამოიყურება ის კუთხეები. აი ეს არის განსხვავება. ეს რომელი ხარისხის დამწრობაა გუგა? მეორე მესამე ხარისხის დამწრობაა. მე მგონი ჩვენმა ექსპერიმენტმა ძალიან ნათლად აჩვენა, რომ მზისგან დამცავი საშუალებების გამოყენება არის აუცილებელი იმისთვის, რომ არ მივიღოთ კანის დამწრობა და ჩვენი არდადეგები და შვებულება შეგვერგოს და არ აღმოჩნდეთ დამწრობის ცენტრში. გუგა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო ინფორმაციისთვის. მე მგონი საინტერესო რეკომენდაციები მივეცით ჩვენს მაყურებელს და ყველას უსურვებ მშვიდობიან და უსაფრთხო დასვენებას. წარმოიდგინეთ, რომ შავ-თეთრად დაწერილ ასოებსა და ციფრებს ფერადად ხედავდეთ. შეგეძლოთ ბგერების დანახვა და სიტყვების გაგებისას გემოებს გრძნობდეთ. დღეს ამ ძალიან საინტერესო ნევროლოგიურ ფენომენზე სინესთეზიაზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან ნანუკა გულუასთან ერთად. მოგესალმებით ნანუკა. გამარჯობა დედა, რამდიდრული კაი სტუდია გაქვთ, როგორ ახართ? გიჟდები თქვენთან სტუმრობას. სხვანაირს ვერს დაგახვედრებდით. ეჭვი არ მეპარებოდა, როგორ ახართ? ახალი განწყობებით და შემართებით და ბევრი კარგი ამბებით ვართ და გვიხარია რომ ჩვენი სტუმარი ხარ. ძალიან კარგი ფეხი მაქვს, ხო იცით? ცნობილი ამბავია და იმიტომ ხარ დღეს ჩვენთან სტუმრად. მოდი ცოტა ეკრანის მხარეს გადავინაცვლოთ. აბა, დღეს ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ და თავნა ჩავატაროთ ტესტი. ტესტი. სინესთეზია გაგიგია რა არის? არა, რაღაცა მეგრულ გვარს გავს და უკვე მომწონს ეს სიტყვა. ეხლა აგიხსნით ეს რაც არის. რამდენად აქვს ამას კავშირი სამეგრელოსთან არ ვიცი, მაგრამ ეს არის ნევროლოგიური ფენომენი. როდესაც ორი ან მეტი შეგრძნება ერთმანეთთან მოულოდნელად შეუსაბამოდ არის დაკავშირებული.
მაგალითად ლურჯფერს არა მხოლოდ შეიძლება ხედავდე, არამედ გესმოდეს და გემოზგრძნობდე, ან მეტიც სუნსაც შეიგრძნობდე. სინესთეზიის სხვადასხვა ფორმა მსოფლიო პოპულაციის 4%-ს აქვს. მიხვდი რა არის? ვერა, იმიტომ რომ მე არ შევდივარ მე მგონი იმ 4%-ში. მაგას გავარკვევთ. ნახოთ, შედიხარ თუ არა ამ 4%-ში. სწორედ ამას გთავაზობთ დღეს, რომ ჩავატაროთ ტესტი. ამ ტესტში მონაწილეობა შეუძლიათ ჩვენმა მაყურებელმაც მიიღოს და არის თუ არა ამ 4%-ში თავისით გამოიცნოს. აჰა, მშვენიერი ამბავია, მეც ძალიან მაინტერესებს. მზად ხართ პირველი ტესტისთვის? მე კი შეხედე ეკრანს. აჰა. აბა რას ხედავ მითხარი? ხუთიანებს. ბევრ ხუთიანებს, ბევრ ხუთიანებს, ორიანებს. აჰა. ორიანებსაც ხედავ ესე. ორიანებსაც ხედავ, კი. ლევან, შენ რას გვეტყვი? ხო, მეც თავიდან მხოლოდ ხუთიანებს ხედავდი, მაგრამ ეხლა ორიანებით შევამჩნიე. კი. თქვენი აზრით აქ ორიანებიც არის და ხუთიანებიც, ხო? კი, ჩემი სკოლის ატესტატს გავს ხუთიანები და ორიანები. აჰა. ჩემი სკოლის ატესტატს არ და რა გავს, ფერებში მაგრამ ხედავთ? კარგით, რადგან ამ ხუთიანებს და ორიანებს ხედავთ, მითხარით. თეთრია ყველა. მეც ლურჯ ფონზე თეთრს ხედავ. თეთრი არის. კარგით, მოდი ახლა მეორე გრაფიკა ვნახოთ. რომ ყოფილიყავით სინესთეტები, ამ ციფრებს დაახლოებით აი ასე დაინახავდით, როგორც მეორე ფოტოზეა მოცემული. აჰა. ანუ სხვადასხვა ციფრს სხვადასხვა ფერი ექნებოდა ჩვენთვის. ანუ იმ ადამიანისთვის, ვისაც გრაფენის ფერის სინესთეზია აქვს, ორიანები უფრო მკვეთრად გამოჩნდებოდა და უფრო სწრაფად მოახერხებდა მათ გამოცალკევებას ხუთიანებისგან. გასაგებია. მოდით მეორე ტესტიც გავაკეთოთ. აჰა. ამ ტესტის მთავარი კითხვა გესმით თუ არა ფერები. ამას ქვია ქრომოსთეზია და სინესთეზიის ყველაზე გავრცელებული ვერსიაა. ამ ტიპის სინესთეზია სხვათა შორის მოცარტსაც ჰქონდა და კიდევ ცნობილ მხატვარს ვასილი კანდინსკის. აჰა. ეხლა მოეწონა ისეთ ხალხში ვახსენეთ, რომ კი, ეხლა კი, კარგია. ახლა მომეწონა, ახლა უკვე კარგია. მიხია მეც მესმის შემიძლია ვთქვა. სხვათა შორის ლევან, მისი ერთ-ერთი ნახატის შესახებ ცნობილია, რომ ეს ნამუშევარი არნოლდ შოენბერგის კომპოზიციის მოსმენისას შექმნა. ამიტომ ნანუკა და ლევან, აქ რომ გვაქვს პალიტრები, პალიტრები? აჰა, ტყუილა კი არ გავშალეთ აქ ui, ეს რა მოლბერტები. და უნდა დავხატოთ, რასაც გავიგონებთ. ჩაგირთავთ მუსიკას და თქვენ რასაც გაიგონებთ, ის დახატეთ. უი, რა კარგი. რა ფერები მოგივათ? და მე შენ დასკვნას დადებ აქედან გამომდინარე. რა თქმა უნდა, მე უკვე დიაგნოზს დავბრძანდით. აუ, რა კარგი, აქ ჩემი ოცნება ამიხდინეთ, იცი? მუსიკა სტუდიაში. დაიწყეთ. მოგართმევთ ეხლავე. აბა, მე შევეცდები გაგიწიოთ ასისტენცია. დიდი მადლობა. აბა, გიყურებთ რას ცხოვრება მოცნებობდი ეს გამეკეთები. ამ საქმით ბოლოს დაკავებული ვიყავი დაახლოებით 30 წლის წინ და ო არ დამაჩქაროთ რა 1000 რამე მესმის. ამო მივარდა გული და ამ გოგოს საცოდაობით დავიწვინიც მესმის. ასეთი რამ ესმის მე და აბა ბიჭო. შენ ფერებში მაგარისმენა გქონია. მე და რა დავინახე ასეთი. არ ვიცი, მე მგონი შენ პროფესიის ცვლილებაზე უნდა იფიქრო, ან პარალელურად იმუშაო. მე რატო არ შემაქე იქ რომ მიდიხარ და შენ კოლეგას რო აქებ? იცი რა, მე შენ ვერ დაიგებ. სარკაზმი ვერ შეამჩნიე მის სარკაზმი რო უყურებ და იმას მინდა რომ мотивация მივცე, სტიმული გქონდეს. დროზე ადრე არ შეწყვიტოს მუშაობა. ამხელა კაცი პროსტა რითი ვერთობი. მორჩი თუ არა. თქო სამსახურში ვიყავი დავიღალეთ. მოწერე ხელი. მე და მარტო ინიციალებს აჰა. ანუ შენ რა ეტაპზე ხარ და მე უი ცხელი დამოწმა. თუ დაასრულეთ, მეგობრებო, მუსიკა შეწყდეს სტუდიაში. კი, მე დავამთავრე. კი ბატონო. მეც. მზად ხართ? მზად ვართ. მოდით ნახოთ ერთმანეთის ნახატები. რა გაიგეთ ამ მუსიკის ფონზე, მინდა რომ აუ, ლამაზი ნახატია. ყოჩახ, მადლობთ. ლამაზია. შენიც ძალიან მაგარია, მაგრამ ნანუკამ გაიგო აი ეს ფერები. სინესთეზია რომელს გჭირს ახლა ის გვითხრა. მაგას მე გეტყვით. ნეტა რეალურად ლევანმა გაიგო აი ეს ფერები. მოდით სინამდვილეში ვნახოთ ამ მუსიკისას რა დახატა ვასილ კანდინსკიმ. აბა ჩემი ფერები შენთან აშკარად არის უფრო ძალიან ახლოს ახლოს. არის. აშკარად. ნამდვილად შენ ლევანის გენიოსი ხარ და მე უბრალოდ ჯამრთელი ეს გამოვიდა. მოდი დიაგნოზის დასმა ჩვენ მოგვანდე. უნდა ვაღიაროთ რომ ფერები
გავს რაღაცით არის ახლოს კი, ლევანი. კი. შესაბამისად რა გამოდის რომ სინესთეტი ხარ? არ ან ვიცი. ახლოს ხარ. იცი რა თავიდან რომ დავიწყე მუსიკის მოსმენა, ეხლა ხატვა საერთოდ არ ვიცი, არანაირი შეხება არა, არც განათლება არა მაქვს ამ სფეროში და ერთი 30 წლის წინ დავხატე ბოლოს რაღაცა მე მგონი სკოლაში რომ სწავლობდი პირველ მეორე კლასში ალბათ და უბრალოდ მუსიკის მოსმენა რომ დავიწყე, უბრალოდ რაღაცა ფერები ჩემთვის აი მივჩხაპნე და მოუჩხაპნე და მე მივხვდი რომ რაღაცა სადღაც წამიღო ამან წარმოსახვით და რაღაცა უფრო ბუნებისკენ რაღაცა ისეთი მშვიდი კლასიკური მუსიკა, უფრო ბუნება, ყვავილები რაღაცა და იქითკენ წამიღო და რაღაცა ყვავილი გამოვიდა. ბისკენ წაგიყვანა. კი. ჩემთან ქარიამინიამინდი იყო, გოგო ყავდა გამოგდებული იმბიც გარეთ, ტიროდა, დარდობდა, პლედი ქონდა შემოხული და ეს სული შემძვრელი მუსიკა გულს მიწუხებდა მეც. აი, სხვანაირად გავიგე მე ეს ყველაფერი. ვის რა ესმის და ვირას ხედავს. ვირას ხედავს, რა თქმა უნდა. სინამდვილეში სინესთეზია პატარა დოზით ყველა ჩვენგანშია. მოდი ახლა გადავიდეთ სტუდიის მეორე მხარეს და მოგიყვებით რაშია საქმე. აბა, მობრძანდით. უკეთესად რომ მაგიხსნათ, მაგალითს მოვიყვან. მოსიყვარული ადამიანს ვახასიათებთ როგორც თბილ ადამიანს, ხო? გულგრილ ადამიანებს კი ციუ ადამიანებს უწოდებთ. ეს მხოლოდ ენის ფაქტორი არ არის და აღწერს კავშირებს, რომელიც გონებაში დაბადებიდან გვიყალიბდება. მზრუნველობას და სიყვარულს ბავშვობაში ვგრძნობდით მაშინ, როდესაც მშობლები და უფროსები ხელში აგვიყვანდნენ, ხო? ამ დროს ვგრძნობდით სითბოს. ამიტომ ეს ცალკეული ცნებები, სითბო და მზრუნველობა ერთმანეთს დაუკავშირდით და ერთმანეთთან არის ასოცირებული. ზრდასრულობაში კი არც ვაქცევთ ყურადღებას, თუ რამდენადაა ჩვენი ტემპერატურა და ემოციური მდგომარეობა ერთმანეთთან დაკავშირებული. მაგალითად, კვლევების თანახმად გამოვლინდა, რომ ადამიანები ზამთარში, მაშინ როდესაც ცივა ცუდი ამინდია, უფრო ხშირად უყურებენ რომანტიკულ ფილმებს. ანუ სითბო აგლიათ და უნდათ რომ აქედან მიიღონ. ასევე, როდესაც ადამიანები და სხვათა შორის მაიმუნებიც სოციალურად იზოლირებული არიან, მათი სხეულის ტემპერატურა უფრო იკლებს. ასე რომ, გარკვეულ დონეზე ყველა ადამიანს აქვს სინესთეზია, რასაც ჩვენი აზროვნება, ენა და ბიოლოგია განაპირობებს. მოდით ახლა მესამე მარტივი ტესტი ჩავატაროთ. ნანუ კანდიდატო, ასეთი შეკითხვა მაქვს, რომელი უფრო ნათელი ფერის არის თქვენთვის? დაცემინება თუ დახველება? არის წარმოიდგინე ხმა, გაიხსენე, როგორი ხმა აქვს დაცემინებას, უფრო მკვეთრი, ხმამაღალი და დახველება, რომელიც უფრო დაბალი ტონალობაა. ხო, დაცემინება უფრო ის არის მკვეთრი ფერი ჩემთვის. უფრო მკვეთრია და ნათელი დაცემინება. მეც ესე ვფიქრობ, ყველა უფრო ესეთი ხანგრძლივი მუქი პროცესია, შესაბამისად შავ ფერზე აღვიქვავდი. მეც ეგრე. და ალბათ დაცემინებას უფრო ესეთი რა მთლად თეთრი არა, მაგრამ ცისფერია, წყლისფერია, ღია ფერი ხო აი რაღაც ესეთი ფერისკენ წავიყვანდი. ამ შემთხვევაში ორივე გამოიცანით. ჩვენი გონება ამას ნამდვილად ასე აღიქვავს. მიუხედავად იმისა, რომ ფიზიოლოგია და სინათლე ერთმანეთთან დაკავშირებული არ არის, საქმე იმაშია, რომ ჩვენმა გონებამ ერთნაირი ლოგიკური ჯაჭვი ააქვს. პირველი, ნათელი საგნები უფრო მსუბუქი ჩანს, ვიდრე მუქი საგნები. მაგალითად, შავი ყუთი უფრო მძიმე გვეჩვენება, ვიდრე იმავე ზომის თეთრი ყუთი. დაცემინების დროსაც სწორედ ესეთი ასოციაცია შეიქმნა. დაცემინების დროს ეს ბგერა, რომელიც წარმოიქმნება, მაღალი ტონალობის არის, ამიტომ ჩვენმა ტვინმა ასეთი ჯაჭვი ააგო, რომ დაცემინება უფრო ნათელი ფერის არის. სწორედ ამგვარი კავშირებით ჩვენი ტვინი ერთმანეთს უკავშირებს შეგრძნებებს. და რომ დაუბრუნდეთ პირველ შეკითხვას, გვაქვს თუ არა სინესთეზია, აღმოჩნდა რომ მცირე დოზით ყველას გვაქვს. ყველას გვაქვს. კაი რამეა ეს მეგრული სიტყვა სინესთეზია, ანუ კონდეს. ნანუკა, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა, სულ მიხარია თქვენთან სტუმრობა და სულ საინტერესოა, ძალიან. ახალბედა მშობლების ცხოვრება სავსეა სირთულეებით და პასუხისგებლობით. ბავშვის დაბადების შემდეგ ბუნებრივია რომ ის ყურადღების ცენტრში მოექცევა ხოლმე და ყველანი გარშემო გადაიქცევიან ხოლმე ბავშვის ჯანმრთელობის ექსპერტებად და აძლევენ მშობლებს უამრავ სასარგებლო თუ უსარგებლო რჩევას. ყველას ნათესავებს, მეზობლებს, დედამთილებს, მამიდებს, მამიდების მეზობლებს, ქუჩაში გამლელებს გონიათ რომ დედაზე უკეთიციან ბავშვის გაზრდა, უკეთიციან რა არის სწორი, რა სჭირდება მათ შულს, როდის ცივა, როდის ცხელა, რა დოზით უნდა მიიღოს საკვები, როდის მოშივდა და ასე შემდეგ. თავარი არგუმენტი კი ყოველთვის არის ხოლმე რომ 2 ან 3 შვილი გავზარდე და მე უკეთ ვიცი. დღეს ბავშვის ადრეულ განვითარებაზე ვისაუბრებ და ჩვენ სტუმართან ერთად განვიხილავთ გავრცელებულ და მცდარ შეხედულებებს ამ თემაზე, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს სიმართლე გონია. დღეს ჯანმრთელობის ფორმულაში ჩვენი სტუმრები იქნებიან ფორმულას პროდაქშენის პროდიუსერი გვანცა მამაცაშვილი და მისი პატარა სანი. მოგესალმებით გვანცა. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახარ ბიჭო? მობრძანდით? ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. დიდი მადლობა რომ დაგვაყენეთ. გვანცა დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ, დარწმუნებული ვარ რომ ახალბედა მშობლები ძალიან დაინტერესდებიან. შენ თუ ხსმენია რამე ისეთი ცნობილი მითი
პატარა ბავშვის მოვლასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მთელი 5 თვის განმავლობაში რაც სანი ახლა 5-ის გახდა და ყოველ დღე ვამსხვრევთ ამ მითებს. მაგრამ ჩემ საყვარელ მითზე გეტყვით, გაგიგიათ თუ არა ეგეთი რაღაცა, რომ აი ბავშვი რაც უფრო დიდ ხანს წოვს თითს, შეიძლება თითი დაუწრილდეს. რა იცვლება დედების ცხოვრებაში მშობიარობის შემდეგ და რამდენად ხშირია ესეთი უაზრო ჭკუის დარიგება, ჩარევები, რომ ესე კი არა, ესე უნდა იყოს. ეს ალბათ ყველა ახალბედა დედის ხვედრი არის, იმიტომ რომ ყველაფერი ახალია, ყველაფერი პირველია. რთულია გააზრება, ძალიან ბევრი ინფორმაცია, ძალიან ბევრი ახალი განცდა და ამ დროს რა თქმა უნდა ყველა ცდილობს რაღაცა თითქოს შეგიმსუბუქოს მდგომარეობა სინამდვილეში. ეს ახალბედა დედისთვის არის ძალიან დიდი წნეხი. ყველაზე უკეთესად შენ თვითონ იცი რა სჭირდება შენ შვილს და რა თქმა უნდა ამაში გვეხმარება ძალიან ბევრი და სანდო ინფორმაცია, რაც მთავარია, იმიტომ რომ Facebook-საც და ისე და ჩვენს გარშემო ძალიან ბევრი სტერეოტიპი არსებობს ბავშვის გაზრდასთან და აღზრდასთან ზოგადად დაკავშირებით. მით უმეტეს 1 წლამდე ბავშვის განვითარებაზე არის ძალიან ბევრი მითი, რასაც როგორც თქვი 5 თვეა უკვე მე და სანი ვცდილობთ რომ დავამსხვრიოთ. თუმცა ძალიან გვიჭირს. პრობლემა ისიც არის, რომ ყველა დედას არ აქვს წვდომა სამედიცინო სტატიებზე, სამეცნიერო კვლევებზე, ან თუნდაც დაზუსტებულ ინფორმაციაზე და მით უმეტეს ეს ინფორმაცია ვიცით ყოველდღიურ ქართულ ენაზე ძალიან წირია და თითქოს აი ამაში გამოსავალს ეძებენ რაღაცა ჯგუფებიც არსებობს, ერთმანეთს ეკითხებიან, ასწავლიან და რაღაც ამ აზრთა გაცვლაში პოულობენ გამოსავალს ადამიანები. კი, Facebook-საც მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ბევრი თვითმარქვია ჯგუფი არის, იქ ძალიან ბევრი დედა არის გაერთიანებული, შესაბამისად მათი გავრცელებული ინფორმაციებიც არაფერში არ გვადგება, პირიქით ზოგი ძალიან მავნებლურიც კი არის, მინდა ვთქვა. ქართულენოვან ინფორმაციას სწორად აღნიშნეთ, ხშირად Facebook-ის სხვადასხვა ჯგუფებში მოიპოვებენ ხოლმე. მე პირადად ძალიან მომწონს ეს ტენდენცია, რომ სამეცნიერო საკითხები განიხილებოდეს ქართულ ენაზე, თუნდაც სოციალურ ქსელებში, მაგრამ ძალიან ბევრი არასწორი ინფორმაცია ვრცელდება ხოლმე. ვიღაცა დასვამ შეკითხვას და სანამ რომელიმე ექიმი უპასუხებს, მანამდე მოდის ხოლმე რაღაცა სიცრუის და სისულელების ნიაღვარი. ეს ძალიან არ მომწონს. ამიტომ დღეს ჩვენ რამდენიმე გავრცელებულ შეხედულებას განვიხილავთ ბავშვის განვითარებაზე და შემდეგ ავხსნით, აქვს თუ არა ამ ყველაფერს საერთო სიმართლესთან. პირველი, თუ კი ბავშვს ხელები და ფეხები ცივი აქვს. ეს ნიშნავს, რომ მას ცივა და თბილად უნდა ჩავაცვათ. ხსმენია ეგეთი რამე? კი, რა თქმა უნდა. ეთანხმები? არა, რა თქმა უნდა, პირველივე დღიდან ვიცი, რომ ეს არის მითი. და ვიცი, რომ სწორად როგორ უნდა გავიგოთ ბავშვის ტემპერატურა. ხელებს და ფეხებს არ ვუსინჯავთ, უნდა ჩავუყოთ ზურგს უკან ხელი, თუ ის თბილი აქვს, შესაბამისად ბავშვი ნორმალურად არის და ნორმალურია მის ტემპერატურა, თუ ცივი აქვს, ესე იგი ცივა. აბსოლუტურად მართალს ამბობ. საქმე ის არის, რომ ბავშვებს პატარებს, განსაკუთრებით ახალშობილების შემთხვევაში ხდება ხოლმე ეს, როდესაც მათი კიდურების პერიფერიული ნაწილი შედარებით გრილია, ვიდრე სხეულის ცენტრალური უბნები. ეს იმიტომ ხდება, რომ ახალშობილები ნაკლებად ამოძრავებენ კიდურებს, შესაბამისად სისხლის და სისხლის ახალი ულუფების, რომელიც ცხელია, ხო, მიდინება კიდურებთან ნაკლები, ამიტომ კიდურებზე შესაბამისად პერიფერიაზე ტემპერატურა შედარებით ნაკლებია. ეს აბსოლუტურად ნორმალურია და ახსნადია, მაგრამ ძალიან ხშირად ამის გამო უშვებენ ხოლმე შეცდომას და ბავშვებს აცმევენ ხოლმე ძალიან ბევრ არასაჭირო ტანსაცმელს, მაგალითად ხელთათმანებს, შალის წინდებს და ასე შემდეგ. ახალშობილებისთვის და ჩვილებისთვის ხელებზე წინდების და ხელთათმანების ამოცმევა მაინც და მაინც კარგი აზრი არ არის, იმიტომ რომ ბავშვები ასეთ დროს ავითარებენ მოტორიკას. ახალშობილი როდესაც უყურებს როგორ მოძრაობს მისი თითები, ის მას აკვირდება და ეს კავშირი თვალს და კიდურებს შორის ყალიბდება და ხედავს, სწავლობს კოორდინაციას. თვითონ შეისწავლის თავის მოძრაობებს. ამას თუ შეუზღუდავთ ბავშვს, მაინც და მაინც კარგი მისი ჯანმრთელობისთვის არ იქნება. თანაც რაღაც მგონია რომ ადამიანის თავისუფლების შეზღუდვაც არის, როცა ხელებს შეგიკრავენ. დაბრუნდები დედიკოსთან. დაბრუნდი შენს ადგილზე სანი და ჩვენ შემდეგი გავრცელებული შეხედულება ვნახოთ. ზოგიერთი დედის რძე უფრო ნოყიერი და ცხიმიანია, ზოგიერთის კი ნაკლებად ნოყიერი რა. ყველა რძე არის რძე და არ არსებობს ნოყიერი და არანოყიერი რძე. რატო მეტად ცხიმიანი, ნაკლებად ცხიმიანი? არ არსებობს, იმიტომ რომ ამაზე ლაბორატორიული კვლევებიც არ არსებობს. შესაბამისად, აზრს არის მოკლებული. სუპერმარკეტის თაროებზე შეგიძლია არჩიო, რამდენად ცხიმიანი ან უცხიმო გჭირდება პროდუქტი. დედის რძე, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი ერთმანეთისგან განსხვავდება მათ შორის ბიოქიმიით და ფიზიოლოგიით, მაგრამ დედის რძე არის დედის რძე და ის არის უნივერსალური და საუკეთესო საკვები ბავშვისთვის, ასე რომ მისი ცხიმიანობის გაზომვას არავითარი აზრი არ აქვს. მოდი შემდეგზე გადავიდეთ. ბავშვს ხანგრძლივად მხოლოდ მაშინ ისძინავს, როდესაც ის დანაყრებულია.
ხო და ამიტომ გეუბნებიან რომ ეთყობა საჭმელი არ იყო აჭამე აი გაიღვიძე და არ არის მართალი. უთქვათ შენთვის? კი, ბავშვებსაც სხვა ბევრი პრობლემა აქვს. ძილის გარდა და ჭამის გარდა, რაც უფროსებს. ნუ შეიძლება იმდენი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სხვა რაღაცეებიც აწუხებთ. რა თქმა უნდა, შიმშილის გარდა ძილი შეიძლება ბავშვს დაუფრთხოს უამრავმა რამე, მათ შორის მუცლის შებერილობამ და ასე შემდეგ. ან შეიძლება ბავშვს საერთოდ არ ეძინება ელემენტარულად და მეტი არაფერი. არც შია, არც არაფერი აწუხებს, უბრალოდ თამაში უნდა და მეტი არაფერი. რაც უფრო რო იზრდება, შესაბამისად ის ამოკლებს ძილის ხანგრძლივობებს, ხო მართალია? კი, ასაკის მატებასთან ერთად, თავის ტვინის მომწიფებასთან ერთად, აი ამ ძილის და ღვიძლის პერიოდების დალაგება, ასე ვთქვათ, უფრო კარგად ხდება. თუმცა ვის გინდა ეს ამბავი დააჯერო, რაღაცა ბავშვს უნდა ეძინოს ამ დროს, ამდენი საათი, იმ დროს შუადღეს დილას საღამოს რაღაც ჩვენი გამოწერილი რეცეპტით უნდათ ხოლმე რომ ბავშვმა გამოიძინოს და ეგრე არ არის სწორი სინამდვილეში. ასევე ვიცი ერთი საინტერესო ამბავი, არსებობს ეგრეთ წოდებული ზრდის დღეები, რომელიც წლამდე ბავშვებში არის სხვადასხვა დროს და შეიძლება გაგრძელდეს 2 დღიდან რამდენიმე კვირის განმავლობაში. ამ დროს ბავშვი ზომაზე მეტად ჭირვეულობს, წუწუნებს და ყველა ზრდის დღეების შემდეგ ბავშვი ახალი უნარით უბრუნდება, ასე ვთქვათ, სამყაროს, ანუ სწავლობს ან გაღიმებას, ან გვერდზე გადაბრუნებას, ან ახალ უნარს, შესაბამისად ეს მისი ტვინისთვის არის რთული გადასამუშავებლად და ამიტომ შეიძლება ჭირვეულობდეს, მაგრამ ეს ეტაპიც გაივლის. მართალი ხარ გვანცა, ეხლა გადავიდეთ შემდეგ გავრცელებულ შეხედულებაზე. 6 თვემდე ბავშვის დაჯდომა არ შეიძლება. რა ინფორმაცია გაქვს ამაზე? ამაზე ჩანს რა ინფორმაციაც ძალიან აქვს. მშვენივრადაც შეიძლება. და ვიცი რომ დაბადებიდან შეიძლება. ანუ ეს არნიშნავს იმას, რომ მარტო უნდა დავსვათ თოთო ბავშვი და თავი დავანებოთ. არსებობს აი ესეთი პოზა, სადაც სანი ძალიან მშვენივრად გრძნობს თავს. არც მენჯებიდან ამოვარდება, არც ფეხები დაეგრიხება და არაფერი არ მოვა, როგორც გვეუბნებიან. გვანცამ აბსოლუტურად ყველა შეკითხვაზე სწორად გაგვცა პასუხი, ყოჩაღ მომზადებული მოსულ ხარ ჩვენ გადაცემაში. რა თქმა უნდა, ბავშვმა თვითონ ძალიან კარგად იცის, მისთვის შეიძლება თუ არა დაჯდომა. თუ არ შეიძლება, ის უბრალოდ ვერ დაჯდება და მეტი არაფერი. რა თქმა უნდა, შეიძლება ბავშვის დაჯდომა, არ არსებობს არანაირი განსაზღვრული ასაკი, რომ 5 თვიდან უნდა დასვა, 6 თვიდან და 4 თვიდან არ უნდა დასვა. თუ ჯდება ბავშვი და იკავებს ზურგს და უჭირავს თავისი სხეული, არავითარი პრობლემა არ არის. გარდა ამისა, გარკვეულწილად ბავშვი მჯდომარე პოზიციაში დაბადებიდანვე გვიჭირავს ხოლმე ხელში, ხო? არსებობს კენგურუები მაგალითად, ან ხელში ხანდახან როცა ვერტიკალურ მდგომარეობაში გვიჭირავს, შეიძლება ითქვას, რომ ზის ბავშვი, იმიტომ რომ მისი ყრდნობა ხდება ვერტიკალური ყრდნობა არის და მის ხერხემალზე მოდის ამ შემთხვევაში დატვირთვა, რა თქმა უნდა, მისი ხერხემალი ისეთი ძლიერი თავის კუნთოვანი კარკასი და არ არის დაბადებისას როგორც შემდგომში და მოზრდილი ადამიანის, მაგრამ როგორც შენ თქვი, ისინი ყოველდღიურად ვითარდებიან და ამ განვითარებასთან ერთად ხერხემალი და კუნთებიც ვითარდება, ასე რომ ის რომ ბავშვის დაჯდომა არ შეიძლება და კისერი მოეღუნება, ხერხემალი გაუმრუდდება და ასე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა მითოლოგიიდან არის. და არსებობს პოზა, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვილ ბავშვებში დისპლაზია ავირიდოთ. აი გაჩვენებ. აი ესე გვიყვარს ჩვენ. თეძოზე როცა არის შემომჯდარი. თეძოზე შემომჯდარი. მოდი ვაჩვენოთ მაყურებელს კარგად, როგორ უნდა დავსვათ. ყოჩაღ გვანცა, შენ ორთოპედიაშიც ერკვევი თურმე უკვე. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, შენ და განსაკუთრებული მადლობა სანის, რომელიც ძალიან მოთბინებით იჯდა სტუდიაში და ისმენდა სიბრძნეებს ჩვენი მხრიდან და აგვიტანა, მე მგონი ბოლომდე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი ინფორმირებული ხარ და დარწმუნებული ვარ, რომ შენი ეს ცოდნა, რომელიც შენ სხვადასხვა ადგილზე წაიკითხე, მოისმინე, ექიმებს კითხე და ასე შემდეგ, დღევანდელი გადაცემის შემდეგ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ დედას დაეხმარება. იმედი მაქვს. ჯანმრთელობის ფორმულაში მედქვიზის დროა. დღევანდელი თემა კი პირველადი დახმარების შესახებ იქნება. თუ ფიქრობთ, რომ კარგად იცით პირველადი დახმარების წესები, გვიყურეთ და სცადეთ ჩვენ სტუმართან ერთად გასცეთ შეკითხვებზე პასუხი. ჩვენი მედქვიზის დღევანდელი სტუმარი კი ვანიკო თარხნიშვილია. ვანიკო, მოგესალმებით. მეც მოგესალმებით. როგორ ახარ ვანიკო? მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მეც მადლობა რომ მომიწვიეთ. მე იქით გადავინაცვლებ ექსპერტის რანგში დავჯდები და წესებს გაგაცნობთ. ეს არის ლაშას მამა. რა კაია თქვენთანი. თუ გახსოვს პირველადი დახმარების წესები, არაერთხელ ყოფილხარ ექსპერტის რანგში მოწვეული ამ საკითხებთან დაკავშირებით. სხვათა შორის არ ვიცი მახსოვს თუ არა. აი ზუსტად დღეს გავიგებთ, გახსოვს თუ არ გახსოვს, ამიტომ ხარ მედქვიზის სტუმარი. აი მე. ეხლა აგიხსნი წესებს. ხო. გვექნება შეკითხვები, რომელსაც ექნება 4 სავარაუდო პასუხი და შენ თუ სწორად გამოიცნობ ყველა შეკითხვას, მიიღებ საჩუქარს GPS-ისგან. ასევე გაქვს ერთი დახმარება, ჩემი დახმარება, რაც თავარია, შეგიძლია მომმართო და მე შევეცდები დაგეხმარო. მაგ კითხოს თუ გავხარჯო, მე ესე ჩვენ შე,
მაგას გადაცემის მიმდინარეობისას არნავს არა ვარ. არნავს არ ვარ, მაგრამ არ დავუშ, არა, მეც არ მიყვარს საერთოდ. მე მკაცრი გამომცდელი ვარ. თუ იქნები ჩემსკენ ყურადღებით მიმდინარეობისას გარკვეულ პასუხებს მიიღებ. არა, მეც მართლა მაინტერესებს როგორ, აი შემომწმებ მართლა. ისეთი მაგარი ექსპერტია და თუ რო სხეულის ზენით შეუძლია რომ აგიხსნას პირველად დახმარება რა მოვიკითხო, კაი მთქმელს კაი გამგონება უნდა. მოდი ვნახოთ შეკითხვა. ვნახოთ? როგორ უნდა დავეხმაროთ ადამიანს, რომელმაც გონება დაკარგა? უნდა შემოვულაწუნოთ, მუშტი უნდა ჩაუგდოთ პირში, ჭაჭა და მისი ჯანი, მოათავსეთ ზურგზე და ფეხები მაღლა აუწიეთ. მე თუ გონება დაკარგულს ნახავს, ადმე ჭაჭა და მისი ჯანი ჭაჭა და მისი ჯანი ხო, მართალია, მაგრამ ადამიანის მოსულიერება ხო არიციან საქართველოში, მე ძალიან ბევრჯერ გამიგია, რომ აი ყველანაირიც და რა ზოგს ლიმონი, აბა ლიმონი ჩააწურე პირში, ან სახეში შემოულაწუნე, ან აჯანჯღარე. აი ხო ეს მართლა ის არის. არა და მარტივი რაღაც უნდა გააკეთო. არა და მარტივი გულ გადააბრუნო, ფეხები მაღლა აუწიო. აჰა. ზურგზე გადააბრუნო. ანუ შენი პასუხია, მოათავსეთ ზურგზე და ფეხები მაღლა აუწიეთ. ეს სწორი პასუხია, ნამდვილად. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი, ხო? ადამიანი, რომელმაც დაკარგა გონება, გულის წასვლას ასაც ეძახიან, ეს არის გონების სწრაფი დაკარგვის ეპიზოდი, ძირითადად ეს უკავშირდება ხომ ან ემოციურ ხო, ან ემოციურ დატვირთვას, ან ასეთ ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ჩახუთულ სივრცეში ემოციურ სტრესს და ასე შემდეგ. ამ დროს რა ხდება, რომ გულის ცემათა სიხშირე შემცირებულია, წნევა შედარებით ვარდება და თავისთვის არ მიეწოდება ჟანგბადით კარგად გაჯერებული სისხლი. ამიტომ თავისთავად ძალიან მოკლე პერიოდის განმავლობაში განიცდის ჟანგბადის შიმშილს, რაც გამოიხატება გონების დაკარგვით. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის საშიში მდგომარეობა, წაქცევისას ადამიანმა შეიძლება სერიოზული ტრამა მიიღოს. პირველად დახმარებას რაც შეეხება, რა უნდა გავაკეთოთ? შენ აბსოლუტურად სწორად უპასუხე პაციენტი, უნდა დავაწვინოთ ზურგზე, რა თქმა უნდა შევეცადოთ, რომ ეს იყოს რბილი ზედაპირი, რომ ტრავმებისგან თავი დავიცვათ და იმისთვის, რომ სისხლის მიდინება გავზარდოთ სხეულის ცენტრალურ ნაწილებში, ფეხები უნდა აუწიოთ მაღლა. რომ თავისკენ წავიდეს. კიდურები იტევს საკმაოდ დიდი რაოდენობით სისხლს, რომელიც ამ პოზიციაში გრავიტაციის გამო მიდინდება ცენტრალურ ნაწილში და გული უკვე გადატვირთავს ამ ჟანგბადით გამდიდრებულ სისხლს თავის ტვინში და ცნობიერებას მალევე აღიდგენს პაციენტი. ოღონდ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ძალიან სწრაფად ის არ უნდა წამოვაყენოთ. თან ამ დროს უნდა შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად ჟანგბადით მდიდარი ჰაერი მივიდეს პაციენტამდე. თუ ეს დახურულ სივრცეში ხდება, რა თქმა უნდა, ჯობია ფანჯარა გამოვაღოთ და ბევრი ხალხი მოვაშოროთ, იმიტომ რომ ასეთ დროს დაესევიან ხოლმე განსაკუთრებით თავის არეში, წარმოიდგინე გონება დაკარგა, დაგაწვინეს თვალები გაახილე და ხედავ დაახლოებით 12 შეშფოთებულ ადამიანს, რომელიც ზოგი წყალს გასხავს, ზოგი გჩქმედს, ზოგი გტკენს, ზოგი სახეში გილაწუნებს და ასე შემდეგ. შენ პირველი სწორი პასუხი გაქვს. და შემდეგი როგორ უნდა მოიქცეთ შხამიანი გველის მიერ დაკმენილი ადამიანის დახმარებისას? გამოწოვოთ შხამი, ნაკმენზე დავადოთ სტერილური დოლბანდი, დანით გამოვდევნოთ შხამი, იპოვოთ გველი და მოვახტევინოთ ბოდიში. მიუხედავად იმისა, რომ გველის ნაკმენი საკმაოდ მძიმე რამ არის, თუ ეს შხამიანი გველია, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული სამედიცინო დიაგნოზია, მაგრამ გველს ბოდიში მე მგონი მაინც არ უნდა მოვახტევინოთ, პირიქით, იქით უნდა მოუხატოთ გველს ბოდიში, იმიტომ რომ თუ გველს ფეხი არ დააბიჯე და არ შეაწუხე, ის ნამდვილად არ გიგანს. გველი ადამიანს არ ჭამს, ამიტომ შენი კბენა და გადაყლაპვა იმას არ ჭირდება. აი აქედან ჩამოთვლილი სავარაუდოდან რომელს ამოირჩევი? მე ვიცი რომ დანით ვერ გამოვდევნით შხამს და ეს გამოვწოთ. ამ ეს შედეგი არა. გავარვარებული დანით. ნაკმენზე დოლბანდი ალბათ. ეს სწორი პასუხია. თუმცა რამე შედეგი აქვს? რა თქმა უნდა. ასე დროს დაშავებულს უნდა ჩამობანოთ ჭრილობა და დავაფაროთ დოლბანდი. ან უბრალოდ სუფთა სახვევი გაუკეთოთ. მაქსიმალურად უნდა მოვარიდოთ ფიზიკურ დატვირთვას, სხვა შემთხვევაში ტოქსინი ორგანიზმში გავრცელდება სწრაფად და რა თქმა უნდა არ უნდა ვცადოთ გველის ნაკმენის გამოწვევა, ეს ქმედება არაეფექტურია, სახიფათოა როგორც დაშავებულისთვის, ასევე ადამიანისთვის, ვინც ამას შეეცდება და ზრდის ასევე დაზიანებულ ქსოვილში ინფექციის შეჭრის ალბათობას, რაც შეიძლება კარგად არ დამთავრდეს. და რა თქმა უნდა პაციენტი სწრაფად მივიყვანოთ პირველად დახმარების უახლოეს პუნქტში. მოდი გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. როგორ უნდა მოიქცეთ ცხვირიდან სისხლდენის დროს? თავი უნდა გადაწიოთ უკან, გავიშროთ სისხლი, დავიდოთ ცივი კომპრესი, დავწვეთ მყარ ზედაპირზე. გავიშროთ სისხლი. რო ვერ კეტავ და საიდან მთლიანად რო დაიშ.
თავის გადაწევის უკან მე ვიცი რომ არ შეიძლება, იმიტომ რომ პირიქით ის სისხლი არ უნდა დავიდეს უკან, პირიქით უნდა წამოვიდეს. აქ რო არა გვაქვს წინ ალბათ წინ რომ უნდა დავხაროთ რომ წამოვიდეს რაც დასახარჯია. დავიდეთ ცივი კომპრესი. ცივი კომპრესი რომელიც შეაჩერებს სისხლს, იმიტომ რომ შეშუპდება ნაწილი და გაჩერდება სისხლი. დიახაც, ეგ არის შენი საბოლოო პასუხი. ცივი კომპრესი. Yes! ცივი კომპრესი. მივიღეთ ეს პასუხი, იმდენად ხიარულად და ბედნიერად პასუხობს, რომ უნდა მივიღოთ და ეს რა თქმა უნდა სწორი პასუხია, ცივი კომპრესი ამ დროს არის ის, რაც პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ. თავის უკან გადაწევა ხშირად დაშვებული შეცდომაა, ალბათ ძალიან ბევრჯერ გინახავ შენს, რომ გადაუწევენ ხოლმე უკვე ცხვირზე მოუჭერენ ხოლმე და უკან გადაწევენ ხოლმე თავს. ამ შემთხვევაში სისხლიდან არ ჩერდება, უბრალოდ იმის აცვათ, რომ ნესტოებიდან გარეთ გადმოვიდეს, გადადის საჭმლის მომნელებელ ტრაქტში. ყლაპავს უბრალოდ ადამიანი და ასე რომ შეიძლება კუჭში დიდი რაოდენობის სისხლი დაგროვდეს, ვერც კი დავინახოთ იმდენი სისხლი ჩაყლაპოს ადამიანმა, მერე შეიძლება ეს სისხლი აღებინოს და ერთ სიტყვით უარესი შედეგი შეიძლება მოიტანოს. ასეთ დროს ჯობია რომ ადამიანი დავსვათ, ოდნავ წინ გადმოიხაროს. რაც ცივი კომპრესი შეიძლება ყინულიც კი, ნუ პირდაპირ ყინული ჯობია რაღაცაში გავახვიოთ, რომ არ მოუყინოთ კანი, მაგრამ აი ამ მიდამოებში ცივი კომპრესის დადება ხელს უწყობს სისხლდენის შეჩერებას, იმიტომ რომ ვიცით, რომ სიცივეში სიზარღვები ვიწროვდება, შესაბამისად ის სისხლძარღვი, რომელიც სისხლდენია შეიკუმშება, დაითრომბება და სისხლდენა შეწყდება. ასე რომ შენ კიდევ ერთი სწორი პასუხი გაქვს. და სულ ამბობდი, რომ არ გახსოვს თუ არა. თქვენი წყალობით ვიცი ეს ყველაფერი, მე საიდან უნდა ვიცოდე. აქ მე რო ექსპერტი ვარ უკვე, მაგით თქვენი წყალობით ვიცი. შემდეგი კითხვის დრო. მოდი ვნახოთ. როგორ უნდა დავეხმაროთ ადამიანს, რომელსაც კრიჭა აქვს შეკრული? დანით ვცდილობთ კრიჭის გახსნას, ვუჭერთ ენას და ვიცავთ მას გადაყლაპვისგან, შუბლზე და ნიკაპზე მსუბუქად ვაწვევით და გამოულოცავთ დემონებს. ეგზორციზმი ვაწვევი მე, აი. ლოცვებში ძლიერი ხარ უფრო. ამდევნე და რო გამოიდევნოს მერე და რო გაიხსნას მერე სადმიდე, ვა შენი ესე რა გაუგნებული ვიქნები. დანით ეგეც ვიცი რომ არასტორია, დანით არც ენის ანუ ყბას რო უჭერენ ხოლმე და რო გაუღებენ და რაღაცა ეგეთი რაღაცა არასტორი მგონია. მართალი ხარ. არასტორია ნამდვილად. არც ენას ეგრე ვერ მართლა ხო ვერ ყლაპას ადამიანი ენას ან ერთ ყლაპას. ო არასწორია. დათო მინიშნებებს ნუაძლევ. აი მან ხო. მეგონია რომ საუბრობ და გეთანხმება. კი, გამოყვა ლოგიკა. ესე დადგე. ხო და აი შუბზე და ნიკაპზე მსუბუქად რო ვაწვევით ეგ იქნება. ანუ საბოლოო პასუხია? მსუბუქად და ვაწვევით. დათოს დახმარებას ისევ არიღებ? დათოს ყოველთვის შემიძლია რომ მიმართო დახმარებისთვის, მინდა რომ აი ესე მოვიპოვო რა. რისკავ შეიძლება საჩუქრის გარეშე დარჩი. გამომცდელს ნუ აყვებ. აი ამას თუ კარნახი არ ქვია, მაშინ არ ვიცი რა არის კარნახი. კარგი გამგონი ხო უნდა მელე კაცო. სუბუქათო და შუბზე და ნიკაპზე მსუბუქად ვაწვევით ხო? ეს სწორი პასუხია და დათო აგვიხსნის ახლა როგორ უნდა გაკეთდეს ეს ყველა. ეს არის სწორი პასუხი. კრიჭის შეკრაში იგულისხმება ძირითადად მდგომარეობა, როდესაც ადამიანს შესაძლოა არ ყოფნიდეს ის მოცულობა ჰაერის, რომელსაც ჩაისუნთქავს, ან საერთოდ ვერ ჩაისუნთქავს. რა უნდა გავაკეთოთ ესე დროს? ძალიან სუბუქად შეგვიძლია რომ დაუფიქსიროთ თავი, ანუ შუბლზე ხელს ამიტოვადებთ და ყველაზე უსაფრთხო მოქმედება დავაწვევით ნიკაპზე. რაც გამოიწვევს იმას, რომ გაიხსნება შედარებით პირის ღრუ. და კბილების ჩამტრევა და ენის კბილების ჩამტრევა, ხელის დანის ჩაყოფა, თითის ჩაყოფა, მუშტის ჩაყოფა. ენა დაუჭირე. ხო, ენის დაჭერა. ენა არის ყველაზე ფიქსირებული ორგანო და ესე ორმოში ვერ ჩავარდება ვერსად. ანუ დაიჭირეს ტრავმა იმ ხელა შეიძლება აღმოჩნდეს, რომ პირიქით ჩვენ ჩაუტენოთ გავგუდოთ ეს ადამიანი ამ ჩვენი თითების ჩატენვით და ენის დაჭერის ცდელობით. კიდევ შეიძლება ესეთი მოქმედება. მოვკიდოთ აი აქ და წამოუწიოთ. ჩვენს მაყურებელს კი ვეთქვი, რომ გადაცემის პარტნიორია აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტი, რომელმაც ეს მულაჟი მოგვაწოდა და ძალიან დიდი მადლობა მათ. ხო საინტერესო კაცია. ეხლა რომ წამოდგეს და ჩამოვარდოს ელიზავეთ. ეს სწორი პასუხია და იმისთვის რომ გაიმარჯვო ჩვენს ქვიზში, დარჩა ერთადერთი შეკითხვა, რომელსაც აუცილებლად სწორად უნდა უპასუხო, მაგრამ შეგახსენებ, რომ თუ გაგიჭირდა დათოს დახმარება ჯერ კიდევ გაქვს. როგორ უნდა გაუწიოთ პირველადი დახმარება ადამიანს ბზიკის ნაკბენის დროს? ამოვუღოთ ნესტარი დანით, ავადოთ ყინული ნაკბენ ადგილას, წაუსვათ კარაკი, ამოვწოვოთ ნესტარი. ესე იგი ნესტარი არაფრით არ უნდა ამოვუღოთ, ეგ ვიცით. არც უნდა ამოვწოვოთ. არც უნდა ამოვწოვოთ, იმიტომ რომ ნესტარს ნაკბენი ბზიკი. კარაკი? არც კარაკი. ეს არის ახლა ბოლო შეკითხვა.
თუ ვერ უპასუხებ სწორად, წააგებ დარჩები საჩუქრის გარეშე. და მე მინდა რომ დათოს დახმარება გამოვიყენო. მე შენ ადგილზე ავიღებდი დათოს დახმარებას. მე კიდევ არ ავიღებდი დათოს დახმარებას და დავამტკიცებდი რომ ექსპერტი ვარ პირველად დახმარების საკითხებში და იმ სწორ პასუხს არ იქნება ეს დახმარება დარჩება. ვიტყოდი მე თვითონ. აბა ვანიკო აირჩი. დავადოთ ყინული ნაკბენზე. ეს რა თქმა უნდა სწორი პასუხია და დათოს დახმარების გარეშე გაართვი ძალიან მაგრა თავის სამედიცინო ქვის ბზიკის ნაკბენის დროს სასურველია რომ ის ადგილი სადაც ბზიკმა გვეკმინა ჯობია ჩამოვიბანოთ საპნიანი წყლით ეს უბრალოდ დავიცავ და ინფექციის გავრცელების რისკს შევამცირებთ გარდა ამისა ყინულის დადება ძალიან კარგი აზრია იმიტომ რომ ვიცით რომ სიცივის შემთხვევაში ხო რა თქმა უნდა ყინულის დადების შემთხვევაში შეშუპებას ტკივილს ადგილობრივ გაღიზიანებას შევამცირებთ და ეს გარდა იმისა რომ არასასიამოვნო შეგრძნებებს ცოტათი დაგვიამებს ის მომენტიც კარგად მუშაობს რომ სიზარღვები არის შეკუმშული ამ მომენტში და ამას იწვევს ცივი კომპრესის და ყინულის დადება გირჩევთ რომ 15-20 წუთის განმავლობაში დაიდოთ ყინული და გარდა ამისა თუ ადამიანი ალერგიულია ან ნაკბენის ირგვლივ სიწითლე საკმაოდ დიდ ფართობზე არის. ეხება თუ რაღაცა. 5 სანტიმეტრზე მეტი თუ არის დიამეტრი, ამ შემთხვევაში ანტიჰისტამინური გელი ან მალამო შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომელიც ანთების საწინააღმდეგო თვისებით არის გამორჩეული. თუ ეს სიწითლე არის დიდი ზომის, რა თქმა უნდა, ჯობია რომ მივმართოთ ექიმს. თუ არა და ისეთი ექსპერტი თუ გყავთ გვერდში, როგორც ვანიკოა, ყინული მას ყოველთვის თან აქვს, თუ ბზიკმა გეგმინათ, იმ წუთში დაგადებთ ყინულს 15 წუთის განმავლობაში და ყველაფერი დამთავრდება ძალიან კარგად. ვანიკო, შენ ხარ მეთქვიზის გამარჯვებული. ამიტომ როგორც შეგპირდით გადმოგეცემა საჩუქარი GPS-ისგან რომელიც გისურვებთ კარგად ყოფნას ბრენდი რომელიც ორიენტირებულია ხარისხზე ჩვენიერი საჩუქარი მიიღეთ დიდი მადლობა ძალიან კარგი საჩუქარია ძალიან საინტერესო იყო თქვენთან თავის საკუთარის გამოცდაც და თან რაღაცები კიდე ბევრი რამე ვისწავლეთ თქვენგან დიდი მადლობა შენ სტუმრობისთვის შენ ხარ მეთქვიზის პირველი გამარჯვებული რომელმაც დათოს დახმარება არ გამოიყენა ჩვენ მაყურებელს უნდა დავემშვიდობოთ ერთი კვირით, ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ.